შენ შესანიშნავად შენ ნიშნავს სვეტი რომელიც ეციური ცეცხლით არის ორად გაპობილი იმავე სვეტზე არის რამდენიმე ქართული წარწერა და როდესაც შეძიან ამ ტაძარში გაივლიან ხოლმე და ნახა 10000-ობით მომლოცველი ხედავს ამ ქართულ წარწერებს და ამიტომ ლოგიკურია გავიხსენოთ ქართველების ისტორიული დამოკიდებულება იერუსალიმთან სამწერლო ენად ქცეულმა ქართულმა კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა მოიპოვა და გავრცელების არეალი გაიფართოვა ახალი სარწმუნოების ქრისტიანობის გაბატონების შემდეგ ყველა მიცით რომ ეს მეოთხე საუკუნე ში მოხდა რომლისთვისაც სამწერლო ენას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა დღეისათვის უძველეს ქართულ წარწერად მიჩნეულია იტალიელი არქეოლოგის ვირჯილიო კორბოს მიერ იუდეის უდაბნოში 1952 წელს აღმოჩენილი ქართული მონასტრის წარწერები ახლა გამოჩნდება ისინი ეკრანზე ამ წარწერებს ასევე ბირელყუთის წარწერებსაც უწოდებენ ვირჯილიო კორბოს აღმოჩენა ნათელი დასტურია პალესტინაში მოღვაწე ქართველთა ნაყოფიერი მოღვაწეობისა ამავე არქეოლოგიურმა გათხრებმა ცხადყო რომ ლემის מחლობლად ქართული მონასტერი არსებობდა. აი ვირჯილიო კორბოს ხედავთ ახლა ეთერში არქეოლოგიური გათხრების შედეგად სულ სამი მოზაიკური ასომთავრული წარწერა აღმოჩნდა და ახლა ვიტყვი რომ ეკრანზე ბირელყუთის მონასტრალი მოჩანს. აი ეს წარწერები აკადემიკოსმა გიორგი წერეთელმა ორი წარწერა პეტრე იბერის ანუ პეტრე ქართველის მიერ გაკეთებულად ჩათვალა და წარწერებში მოხსენიებული პირები მარუან, ბურზენ, ბაკურ, პეტრე ქართველისა და მისი მამაპაპის სახელებად მიიჩნია. მეოთხე საუკუნიდან მოდით ახლა მე-12 საუკუნეში გადავინაცვლოთ, დანამდვილებითაა ცნობილი და სათანადო ისტორიული წყაროებითაა არგუმენტირებული იერუსალიმში ქართველ სასულიერო პირთა და ჯვაროსანთა, უფრო სწორად ტამპლიერების ორდენის წარმომადგენელთა მჭიდრო ურთიერთკავშირი. ამ თანამშრომლობისა და მეგობრობის საუკეთესო დასაბუთებაა ტამპლიერთა ორდენის ის დიდი მოსახსენებელი აღაპები, რომელიც დაცულია იერუსალიმის ჯვრის ერთ-ერთ ქართულ ხელნაწერში. აი ახლა გამოჩნდება სწორედ ეს ხელნაწერი ეკრანზე. ხელნაწერი სახელად გოლგოთას სვინაქსარი მეცნიერებისათვის ცნობილი გახდა ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში. იგი გადაწერილია ქალაქ იერუსალიმის ჯვრის მონასტერში 1155 წელს ბერ გიორგი დოდისის მიერ. ხელნაწერს ახლავს სათანადო ანდერძი, რომელიც გვაუწყებს, რომ მისი გადაწერა დაუსრულებიათ, როგორც გითხარით 1155 წელს და ხელნაწერში მოხსენიებულია ბიზანტიის იმპერატორი მანუელ პირველი კომნენოსი, საქართველოს მეფე დემეტრე პირველი და იერუსალიმის მეფე ბალდუინ მესამე. ქართულ ხელნაწერში მოხსენიებული არიან ძალიან საინტერესოა სერ გუგო დე ბეისანი, პროვანსის პრეცეპტორი, ჟოფრუა დე ფუშე, წარმოშობით ფრანგი, ტამპლიერთა ორდენის ერთ-ერთი წარმოჩენილი წევრი, ნიჭიერი დიპლომატი, პრეცეპტორი და ორდენის პროკურატორი, ფილიპ დე მეინი, ასევე ტამპლიერთა ორდენის მომავალი მაგისტრი და ნორმანდიელი სერი გიომ დე ლუველი, ინგლისელი რაინდი, ტრიპოლის პრეცეპტერი, ჟილბერ დე ლასი, რომელიც ორდენში 1158-1160 წლებში გაწევრიანდა და წმინდა მიწაზე გაემგზავრა. ხა წარმოიდგინე რამდენად დიდია ქართველებისა და ევროპელების მეგობრობა, როდიდან იწყება და როდიდან მოიხსენიებენ ქართველები ქართულ ხელნაწერში აღაპებში სულის მათი სულის შეწყალებას, როდის ითხოვენ, ანუ რა დიდია ეს მეგობრობა. გოლგოთის სვინაქსარის წყალობით უდაოდ დასტურდება წმინდა მიწაზე ქართველებისა და ევროპელი მოსახლეობის, კერძოდ ტამპლიერების მჭიდრო მეგობრობა და ურთიერთობა. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი. ქართული საისტორიო ტრადიციის მიხედვით სახელგანთქმული ქართველი მეფე ვახტანგ გორგასალი მე-5 საუკუნეში იერუსალიმში ჩასულა. ახლა დავინახავთ ვახტანგ გორგასლის აი ამ ფრესკას, რომელიც აღარ არსებობს. ის არის შემონარჩუნებული სწორედ სვეტიცხოვლის ფრესკის ჩანახატია. ვახტანგი ანტიოქიიდან დედის და დის თანხლებით იერუსალიმში წასულა. ამ მგზავრობის დროს მეფეს გოლგოთაზე ქართველთა მონასტერი აუშენებია, ანის საფუძვლიანად შეუკეთებია. ეს ამბავი საგანგებოდ აქვს მოყოლილი ქართლ-კახეთის მეფე ნაზარალი ხანისადმი 1701 წელს გაგზავნილ წერილში იერუსალიმის პატრიარქს დოსითეოს. აღნიშნული დოკუმენტი სარგის კაკაბაძემ გამოაქვეყნა. ბერძნულ უსტარში ნათქვამია: იბერთა კეთილმოსურნე ხელმწიფენი თავიდანვე იყვნენ წმინდა და ცხოველმყოფელი ადგილების მფარველნი და მაშენებლები. წმინდა იერუსალიმის მონასტრები ყოველთვის იმყოფებოდნენ საბოლოო აოხრების საფრთხეში და ქართველმა მეფეებმა, როგორც ეგვიპტის სულთანთა მეგობრებმა, დაიცვეს ეს წმინდა მონასტრები და მათ მოაღწიეს ჩვენამდის. იბერთა მეფენი უვლიდნენ მათ, როგორც ეს ჩანს წმინდა გოლგოთაზე დაცულ ქართულ ენაზე შედგენილ არაერთი წარწერიდან, რომელიც შეუდგენია მარად სახსოვარ ვახტანგ გორგასალს. და ბოლოს, დღეს წითელი პარასკევია, ქრისტიანობის ისტორიაში ყველაზე მძიმე დღე, რომელიც შეგვახსენებს კაცობრიობის მუდმივ დილემასა და პრობლემას.
ამბავს თუ როგორ იძნელია თეთრისა და შავის გარჩევა, სიკეთესა და ბოროტებას შორის არჩევანის გაკეთება. ამ არჩევანის სირთულეს კი ყველაზე კარგად გადმოსცემს დავით გურამიშვილის გენიალური სიტყვები: ვაირა კარგი საჩინო, რა ავად მიგიჩინესო, ბოროტისაგან კეთილი შურით ვერ განარჩიესო, მაცხოვნებელი შენ მათი წარმწმედლად მიგიჩინესო, ავაზაკზე და გაქცვალეს ბარაბა მათ ირჩიესო. Урико ситва шеккадрес, гагланцхес, гагатриесо, дидеба мотминебаса, шенса уфало иесо. Да эс дре არის დასტური იმისა, რომ ყოველთვის უნდა შევძლოთ არჩევანის გაკეთება, რომელიც სამწუხარო ძალიან ძნელი ყოფილა. ბნელსა და ნათელს შორის, სწორსა და არასწორს შორის და ხალხმა აი იმ ძველ დროში, როდესაც მაცხოვარი სიკეთეს ქადაგებდა და მოჰქონდა სინათლე, მაინც სიბნელე აირჩიეს. და აი ეს დღე არის დასტური იმისა, რომ ჩვენ ყოველთვის სინათლის და სიმართლის მხარეს უნდა ვიყოთ. მადლობა, გიორგი. დიდი მადლობა.